როგორ უნდა მოხდეს სურსათის ფასების რეგულირება აქ თუ რა ადგილის სურსათის იმპორტისა და რეალიზებისას არათანაბარ კონკურენციას ხალხის ხარჯზე გამდიດრებული ბიზნესი თუ თავროობის ბიზნესი საქმიანობაში ზეთმეტა ჩარევა პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი იрма ებრალიძემ უშაობს გამარჯობა პრემიერმა კვირის დასაწყისში თავროობის თომაზა გაzdel ფასებზე და ინფლაციაზე ისაუბრა და სურსათის იმპორტისა და რეალიზებისას არათანაბარი კონკურენციის პირობების დასადგენად ეკონომიკურ გუნდს სამშოვო ჯგუფს შეკვნა და საკეთხის მოკვლევა დაავალა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით კონკურენციის პირველადი მოკლევის საფუძველზე პირველადი მოხმარების სურსაც მაღალი მარჟები წილიან და ბიზნესი მოსახლეობის ხარჯზე არ უნდა მძიდდებოდეს ეს არ არის პირველი შემთხვევა რომ სათავობა მაღალი ფასებით ინტერესდება. კარგად გვახსოვს მედიკამენტებზე და საწვავზე მსგავსი შინაარსის განცხადებები. პანდემიის პერიოდში კი პირველადი მოხმარების პროდუქტის ფასების შენარჩუნების მიზნით იმპორტიორების ხალხშეწყობა ბიუჯეტიდან субსიდირებით ხდებოდა. რა ხდება რეალურად? ეკონომი დღევანდელი ახთან ჭარაია დღეს ჩვენი განაცხემი სტუმარი. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. მოგნო ახთან გამარჯობა. მოგესალმებით მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მას შემდეგ რაც პრემიერმა ეს განცხადება გააკეთა, ამას მოყვა მეორე ბიზნესის ხრიდან გარკვეულ უმოკაფილო მესიჯები, თქვა რომ იყიდება, კი არ უარყვეს რომ იყიდება მაღალი ფასნამატით ესა თუ ის პროდუქცია, მაგრამ ხსნიან შემდეგნაირად რომ ეს გამპირებებულია იმპორტიორების, რიტეილების ხრიდან გაზდილი გადასახადის გამო და ეკარი ჩამუნათვალი, თუ რა თქო თავიდან თავდაპირველად განცხადებას როგორ შეაფასებთ? უნდა ერეოდეს თუ არა მთავრობა ფასების რეგულირებაში? ძალიან მარტივად რომ გითხრათ, არა, თუმცა თუ ამას განვიხილავთ როგორც პოლიტიკურ განცხადებას, რა თქმა უნდა, თუ მთავრობა არ უნდა ერეოდეს სოციალურ საკითხებში აბავინ უნდა ერეოდეს, რა თქმა უნდა, უნდა ერეოდეს, თუმცა ძალიან დიდი როლი აქვს თუ რა ფორმატის შეдგება ეს განცხადება და რა ფორმატით გაგრძელდება ურთიერთობა სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის როგორც პრემიერი ამბობს ჭალებში ფასების დარეგულირების საკითხი. თუ აქ საუბარია იძულებაზე რომ ფასი იყოს აი ასეთი და არა ისეთი, მანქინას მიუღებელია რა თქმა უნდა, თუმცა თუ სახელმწიფო გამოძებნის რესურსს რომ მოელაპარაკოს ბიზნესს რომ რაც მე თქვენ აი ამ შეღავათებს გიქმეთებთ თქვენ. მივე გადასახადების შემცირება და ასე შემდეგ ამას გულისხმობთ თურა რესურსში. ახალი გადასახადები, ანუ გადასახადების ახალი პაკეტის შეთავაზება, ანუ შემსუბუქებაზე არის საუბარი. არამედ საუბარია რომ ზოგადად ბიზნეს გარემო თავისუფალია, პირობითად ინფრასტრუქტურას ვაწესრიგებთ, ადგილებს შესაძლებლობას საექსპორტო ბაზრები ახალ ახალი გახსნათ. ა სხვადასხვა პროექტების დახმარებით გიფინანსებთ ბიზნესის გაფართოებას. შესაბამისად თქვენც გაგვითვალისწინეთ, თქვენც გაითვალისწინეთ ჩემი მოსახლეობის ინტერესი, რომელიც არ არის მდიდარი. შეიძლება ამ კუთხით ესე ვთქვათ, გურ გითხათ ნამუზე აგდების ტაქტიკით, უფრო ესე ვთქვათ, წვრილი იყოს ბიზნესთან ურთიერთობა და უშواد და აჩვენო რომ შენ მისთვის მილიონობით ლარს ხარჯავ. ხოლო თვითონ ისინი იქცევიან არაპროპორციულად სახელმწიფოსთან მიმართებაში და შეიძლება ასეთი მიდგომით სტორი იყოს მაგრამ იმგაგებით რომ აი მიუღებელია ფასნამატი იყოს პირوبتად 80 თეთრი აი ვინქო არო პირوبتად 80 თეთრი რო გახდეს 50 მე დაუშვათ არავის არ შეუბრუნდება ენ არომ 50 თეთრი რატოა ფასნამატიო არავინ რო არ იტყვის შეიQLabela mere 20 tetrze tkuan raambavio 20 tetri pasnamatiyo <discussions> kho amas kho vera vinur ganzazuras ramdenia mediani. Ar rakhonda dostorot amazie saulberi rom es qolopheri unda daareguliros bazarnma qolish chem kho sabazro ekonomika amas ithvalisines. Mteli rigi aso vtko mizezebi dansakhalda importioribis mkhridan, rogotso ukov tkvi pirveli es aris retaileris mkhridan gazrdili gadasakhadebi, aseve khelpasebis matebats ki asevtko am marzhashi gaiqvanes, sakhlpaso politika itko rom 0.30%-it gaizarda khelpasebi, aseve magazia შესვლის გადასახათი და ასე შემდეგ. ანუ არuarqofen, რომ ხდება მაგალითად მაღალფასები გაყიდვა, მაგრამ ამათაც აქვს თავიანთი მიზნები. ამ სამშო ჯგუფმა, რომელიც არ ვიცი შეიძლება თუ არა, მაგრამ ორკვირაში გარკვეული შედეგი უნდა შედეგი კი არა და ინფორმაცია უნდა დაعودოს პრემიერს მაგედაზე. რა შეიძლება გააკეთოს და რატომ ააღიქვება ოპონენტების ხვიდან, მაშინ თქვენ ლოგიკას თუ გაყვევით, პრემიერმინისტრის განცხადება როგორც ჩარევა ბიზნესში, უხეს ბიზნესის საფასო პოლიტიკაში თვითონ ეს განცხადება არ ყოფილა ბიზნესში ჩარევა განცხადება ვერ იქნება ბიზნესში ჩარევა ბიზნესში ჩარევა უნდა კონკრეტულ მოქმედებას ანუ პრემიერ-მინისტრმა რომ შეზღუდოს რომელიმე ბიზნესი, აი აქტიურად განახორციელოს ისეთი მოქმედებები, რომელიც ცალსახა და ნათლად იქნება გამოხატული როგორც ჩარევა ბიზნესში, ანუ მათ ოპერაციებში, მათ მოქმედებაში, პიროებთან მიუგზავნოს ფინანსური პოლიცია და აი სამანგალითო დასაჯო სიტყვაზე რაღაც ისე რომ არ ეკუტვნის, ხო, რაღაც აი ესეთი მოქმედებები არის ბიზნესში ჩარევა. ეს განცხადება არის? განცხადების დონეზე აა, მე იქვე პრემიერ-მინისტრის განცხადებაში ხა არც ეს თქვათ მის დამცველ admin-დან გამოვიდა და თუმცა მის ოპონენტად უფრო მინდა გამოვიდა ამ შემთხვევაში და ის ხაც უსვამდა რომ მოწოდებებს ზე იყო აქ საუბარი და რომ იგივე ავტობებზეც გააკეთა ავტოპროდუქტებზე და მან ხაზი გაუსვა რომ იმედიაო რომ ბიზნესი ჩვენს მოწოდებებს გაითვალისწინებსო მართალია თელი მისი განცხადება თავიდან ბოლომდე უფრო ბრძანებული ორტონში იყო მაგრამ საბოლოო ჯამში საჯამებდა ამას როგორც მოწოდებას და ასე აჯამებდა ესე ვთქვა ამიტომ თვითონ ეს პოლიტიკური განცხადება ჩემი აზრით ვერ იქნება ბიზნესში ჩარევა მანამ სანამ რაიმე მოქმედებას არ ექნება ადგილი არაკეთილსინდისიერი კონკურენციის ფაქტები. თირსათი აქცენტი შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა ამ საკითხზე და თქვა რომ ჩვენ გვინდა ეს გამოვავლინოთ. ამitsu sari უצובה კონკურენციის სააგენტო. არ არის საკმარისი კონკურენციის სააგენტოს მუშაობა ამ კუთხით. თუმცა არა აქვს ის ბერკეტი რომელმაც შეიძლება ამ ფასების დაწევაზე იმოქმედოს. აი აქ უყოрет ერთმნიშვნელოვნ რამეს მინდა ხასი გაუსვა რომ პრემიერის ხრიდან უფροσტორი იქნებოდა იგივე სურსაძი იგივე ნავთობზე და სხვა შემთხვევაში, კიდევ სხვა პროდუქტებზე თუ იყვის, ხაზი გაუსვას და ყურადღება გაამახვილოს კანონდარღვევაზე. არა იმაზე, რომ მორალურად მიუღებელია. კანონდარღვევა, კონკურენცია. კანონდარღვევა. არა კეთილსინდისიერ კონკურენცია, ეს კანონდარღვევაა თუ არა? ხო, მაგრამ იქ იყოს, აი მაგალითად ნავთობის შემთხვევაში, საუბარი იყო რომ მაღალ მარჟაზე მუშაობენ კონკრეტული კომპანიებიო. თუ კონკრეტული კომპანიები მაღალ марჟაზე მუშაობენ, ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა კომპანიები არ მუშაობენ მაღალ марჟაზე. ესე იგი კონკურენციაა ბაზარზე. ესე იგი არ ყოფილა კანონის დარღვევა. ანუ კონკურენციის კანონის დარღვევა არაკეთილსინდისიერი კონკურენცია ნიშნავს იმას, რომ მომთამაშეები ბაზარზე თანხმდებიან ერთმანეთის ფასית პროდუქციის მიწოდებას, როგორც ესი ეს ფასი არის მაღალი ფასი, ვიდრე ეს თუндай იყოს საბაზო კონკურენტული ფასი. შესაბამისად, აიეს არის კანონის დარღვევა. ამ შემთხვევაში, დაუშვათ 80 თეთრიანი ფასნამატით მიწოდება პირობტად ბრინჯის მაღაზიისთვის, ვერ იქნება კონკურენციის კანონის დარღვევა. თუ ყველა მოთამაში ერთნაირად 80 თეთრით თასნამადით არ არის კონკურენციასკეთრება და მე რაფასაც ვთი და იმ ფასად და მაგრამ ჩვენ როდესაც თუ ხედავთ ბაზარზე რომ ვიღაცა 80 თეთრით ატვის, ვიღაცა ლარიანი და ვიღაცა 50 თეთრიანი, ესე იგი კონკურენციაა ბაზარზე, ვიღაცას უღირს რომ უფრო ძვირად გაყიდოს, იმიტომ რომ ხარჯები აქვს და სხვა მარკეტინგული პოზიციონირება აქვს ბაზარზე, ვიღაცას კიდე სხვა და სხვა ფასო პოლიტიკის შედის. ამიტომ უფრო სწორი იქნება რომ კონკურენტუნარიანობა უფრო სწორედ გე კონკურენციის კანონის დარღვევაზე იყოს აქცენტი სახელმწიფო ხრიდან გაკეთებული ბიზნესთან მიმართებაში ვიდრე მორალურად მიუღებელ თუ მისაღებ საკითხებში, იმიტომ რომ ნუ ბიზნესი და მორალი ცოტა ცოტა განცალკეობული რა არის სამწუხაროდ. სახელმწიფო პოლიტიკა და მორალი, მათ შორის როგორც პოლიტიკა და მორალიც, მათ შორის შეიძლება იყოს. ხო, გასაგებია, ხე ბიზნესი თუ შევხედოთ, საკუთარ მოგებაზე ფიქრობს, მაგრამ რაquelpors gak svari ალბათ. თუ მაგალითად საწავის ფასების შემთხვევაში ჩვენ გვახსოვ საკმაოდ ესეთ ხმაურიანი განცადებები და florencisa agentos dasknebi rom iqo shesazlebelo upro double fasad gaqituliqo da shemde kamo garkolozolat bazarze shetsvala. dgomareo anu ki zalyan kiar gaxlas magalitot premierministri amos rom 1 lariani fasnamatiya satqavis faseps, magram shedarebit moxta fasebis chamoqva, ase tvakat. anu ai am ganxadebebs rats ekha premierm ma gaaketoda uqe momovali kviridan samushaoj gupiunda sheikmnas. rogo fikrovt ekneba realor shedegi. ა 2015 წელს კონკურენციის აგენტო მასში თურად მახსოვს შეտնებული ნოდარ ხადური იყო ხელმძღვანელი კონკურენციის აგენტოსი სათავავის ფასებზე მოხდა კულევა და კონკურენციის აგენტომ 55 მილიონი ლარი დააჯარიმა თითქმის ყველა ნავთობ იმპორტიორი თუ ნავთობ დისტრიბუტორი კომპანია გააჩივრეს და 3 მილიონ ლარამდე დაციას 55 მილიონიანი ჯარიმა 18 ჯერ და კლები და წლების განმავლობაში იყო ეს პროცესები გაწერილი. და ხან პროცესი ისე წარიმართა რომ ხან რომელი ნავთობ იმპორტიორი თუ დისტრიბუტორი კომპანია ესე ვთქვათ უльтиმათום სყენებდა სახელმწიფოს რომ თუმე ამას გადამახდევინებთ, თანამშრომლებს გავუშვებ და კანცლარიასთან გიქნებამიტინგი და რაღაც გავსი განცხადებები, არა ერთი და არა ორი იყო. და ხან რომელი ესე ვთქვათ სხვა კომპანია და არც ერთი ეს კომპანია სამწუხაროდ არ დასჯილა კანონის სრულად ძალით იმ დანაშაულისტვის რაც რეალურად გამოიკვეთა რომ მათ დინეს ანუ ისინი არ გვიდნენ კანონს წლების განმავლობაში 3 მილიონი გადაიხადეს, მაგრამ 55 უნდა გადაიხადოთ, ხო, საბოლოო ჯამში ესეთი იყო თავდაპირველი, ესე ვთქვათ, დათვლებით, მაგრამ მე რენу სხვადასხვა გასაჩივრებებით, გადათვლებით, გამოთვლებით 3 მილიონამდე დავიდა ეს ჯარმა. ჩემი ესე ვთქვათ, აქ მოწოდება ის კი არ არის, რომ 55 გადავახდეთ, ან უფრო მეტი გადავახდეთ, რომელიმე ბიზნეს, რომ მაქსიმალურად გავჭარჭოთ. ანუ უფრო კაცრათ უნდა მიუდგა. აი, უბრალოდ უნდა იყოს ეს ბიზნესმა, რომ მას არ ეკნება გამოძრომის საშუალება. თუ ყოველ ჯერზე ერთხელ ის იყო. იქა მეორეჯერ შეიძლება სხვაგან მეორდეს, მე სამჯერ სხვაა და მე რე ბიზნეს თუ ეცოდინება რომ მოდი მე 50 მილიონისაც დავარღვე და 5 მილიონი გამოძრები თუ აი ეს პრაქტიკა დამკვიდრდა იქნებ ძალიან ცუდი. ეს პრაქტიკა არ უნდა დამკვიდრდეს, აი ამიტომ ვამბობ რომ აა რამდენსაც დაარღვენ იმდენის უნდა გადაიხადოს. без практика он тогда ему который даа аучирует. А ну, на хет ай оппоненте, например, от партии საქართველოს ძერმა, ბექალი ლუაშოვი, რომელიც წლების განმავლობაში იყო ხელისუფლებაში და ცე დიდი დროა გასული, ამ განცხადებით თქვა, რომ საბაზრო ეკონომიკის კუთხითაც უკან მივიდივართ ისევ გეგმიური ეკონომიკის ностальგიები გვაწუხებს. აა ნახა ბექას ვიცნო პერადადაც აა გარკვეულ ესე ვთქვა თურთიერთობას ვქონია აა როდესაც ის იყო ხელისუფლებისაში და მე ისე იმ პოზიციაში ვიყავი რა პოზიციაში დღეს ვარ აა შეიძლება მაშინ მას სვანერაჩ შეეფასებინა რამე მსგავსი მოქმედება და შეიძლება სვანერაჩ შეეძლოს შეაფასოს ეს პოლიტიკის ნაწილია მაგრამ აა მე შეიძლება გითხრათ რომ მმ რაღაც მომენტში პოლიტიკოსები, რა თქმა უნდა, ქულებზე, ესე როგორ თქვა, პოლიტიკურ ქულებზე ფიქრობენ და ისეთ განცხადებებს აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს, რომელიც შეიძლება მაინცდამაინც ბიზნეს კონტექსტიდან ამოვარდნილი იყოს, ან არ ჯდებოდეს მაინცდამაინც ბიზნეს კონტექსტში და ეს არ არის კანონდარღვევა, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მეორე მხრივ თუ ჩვენ სუბთა ბიზნესურად შევხედავ და ისე შევხედავთ, როგორც ეს უნდა იყოს, სწორად და პრაგმატულად მართალია ეს განცხადებებით ცოტა სქונהერად შეიძლება შეფუთულიყო და თულ კონკურენციის სააგენტო თაამდგინა რამე კანონდარღვევა, იმიტომ პრემიერმა ახსნა რომ უკვე randomი მხნის განმავლობაში კონკურენციის სააგენტო აквиრდებოდა ამ ბაზრებს და შესაბამისად რაღაც დასკვნები აქვს, ხო? აა და გარდა იმისა რომ ასე ვთქვათ მიუღებელია 80 თეთრიანი ფასნამატი ა ანუ მორალურ საკითხზეა გადასაუბრად. ხო, ამასა ამბობ სწორედ ოპოზიცია რომ მარეგულირებელ მომ უნდა დაარეგულირ იყოს ეს. ანალიზი კი არ უნდა მიეწოდოსო კონკურენციის სააგენტოს მთავრობას. არამედ უნდა დაარეგულირეს. კი, კონკურენციის სააგენტოს ამისი დაregulirების რესურსი ნამდვილად არ აქვს. კონკურენციის სააგენტო უბრალოდ აღრიცხვავს, თუ ეს სწორი სიტყვაა. აა, მოვლენას, თუ როგორ გითხრათ, აფასებს მოვლენას, შეიძლება უფრო სწორი სიტყვაა. შემდგომ სასამართლო წყვეტ საბოლოო ჯამში ამ საკითხის ის წORES კონკურენციის სააგენტოს მიერ დადგენილ განაჩენს სა ამ მართულ ამткиცებს ან არ ამткиცებს და საბოლოო ჯამში фактически здесь в городском гражданском районе саммартло игиб саболова кадацветеллеба а потому конкуренции са агенту ари есть ахсрулебис институт ис арис дамдгени эсавкват мклевари организация упро метад видре ахсрулебели და дамსჯელი ორგანო ვინმეს ხо მაგრამ ай фаსების რეგულირება მაინც ასე ვкват ცოტა исе хвдеба бизнес და карги იქნება у коечнаш бизнес იქნება бедний რიту хელისуфлеба მს გავсити диалогებში საერთოდ аршева ასეთია опონენტების მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირ ამ არც ფლად ამასაც ვერ დავთანხმები ბოლომდე იმიტომ რომ სახელმწიფოში მთავრობის როლი მათ შორის სოციალური საზოგადოების სოციალური კეთილდღეობაზე ზრუნვაცაა სახელმწიფოში ხელისუფლების აქვს უფლება მათ შორის ბიზნეს მოუწოდოს სოციალურ არც თუ ისე ძლიერ საზოგადოებას საზოგადოების ინტერესების გათვალისწინება ხოვოს ბიზნესს უბრალოდ აი ამ ფორმატშია საუბარი, ფორმაზია საუბარი, რომ რაფორმით ხოვს ამას. ეს არის რაღაც იძულებითი გზა, თუ ეს არის მართლა ხოვნის გზა. ჯერჯერობით ჩვენ რაც ვახეთ, ეს არ იყო არავითარ იძულება, ეს იყო მოწოდება, ну, ყოველ შემთხვევაში მე ასე ვაფასებ, ვიდრე რაიმე ესეთი მოქმედება რა, ან რომელიმე ბიზნესმენი არ გამოსულა რომ ეთქواس, აი პრემიერმა რო განცხადება გააკეთა, ჩვენთან ვიღაცა მოვიდა და ეხა მაიძულებს რაღაცა გავაკეთო. აი ეს იქნებოდა იძულება. მაგრამ ფაქტია, რომ უკვე თავრობა ამბობს, რომ ეს ფასები ზდა არის, არის მხოლოდ ინფლაციური ფონის გამო, არსებობს ეჭვი, რომ შესაძლოა ზოგიერთ სექტორში კონკურენციის შეზღუდვის საჭიროება არსებობს. კონკურენცია როგორ უნდა შევკონკურენციო კი, რა ქართულ ბაზარზე ძალიან მოიკოჭლებს ეს. სიახლე არ არის ამაზე, წლებია ყოლავ საუბრობთ, ვისაც არ გვეზარება ამ საკითხზე საუბარი. კონკურენცია აი რავი, დარგები ავიღოთ, მაგალითად, ნავთობ იმპორტიორთა სფეროში რამდენიმე 10-მდე მსხვილი კომპანია არის. თავარი მოთამაშე ბაზარზე და ფასები ტაბლოზე თითქოს ერთნაირია. თითქოს ერთნაირია და იგივე. ფარმაცევტულ ბაზარზე ერთი ხუთი მაინც არის სეთის საკმაოდ ძლიერი სოლიდური მოთამაშე, ფასები მაინც ერთი და იგივეა. ინტერნეტ პროვაიდერები აქ ს ორია და ფასები ერთი და იგივეა. აა რა ვიცი სხვა ბაზრებიც კიდე რავავიღოთ რაღაც სპეციფიკური ბაზრები, შეიძლება მოთამაში უფრო მეტიც იყოს ფასი ერთი და იგივე. ანუ შეთანხმებულ შემდებებთან მივდივართ. აა ხშირი შემთხვევაში აა ამისი დადგენა ძალიან რთულია, მაგრამ ესეთი რიგითი მომხმარებლის თვალიდან ახული, მე როგორც რიგითი მომხმარებელი რომ მომხმარებელს რომ ეკითხოთ, კი. ვიტყოდი რომ კი, ხშირად ძალიან ხშირად ფასები არის შეთანხმებული ქართულ ბაზარზე. ხო, თუმცა კონკურენციის სააგენტოს ეს ერთხელ ვერ დაადგინა, იმისთვის ყოველ შემთხვევაში მათ დასკვნაში მსგავსი რამ, ანუ არ ყოფილა, რომ კარტელური შეთანხმება, ანუ oligopoly არ მსგავსი რამ ყოფილი იყოს რომელიმე სექტორში. ყოველ შემთხვევაში დოკუმენტურად ეს არ დადასტურებულა. შეთანხმებით, თუმცა ეს უკვე უფრო კონკურენციის სააგენტოს ესე თქვა კომპეტენცია, რომ ეს რაღაცები დაადგინოს. ახლა, ჩვენთვის წარმოუდგენელია, აი პირობითა და ინტერნეტისა და ტელევიზიის პროვაიდერები დაუშვო, მხოლოდ ორი კომპანია ყავს, რომ წარდავასახელოთ, ყოლ ამიცის. როგორ შეიძლება, აა ზუსტად ერთი და იგივე ტარიფები კონდეთ, ზუსტად ერთი და იგივე პაკეტები კონდეთ, ზუსტად ერთი და იგივე პირობები კონდეთ, თاني როგორ ავთქვი და ისიც რომ თუ ერთიდან წამოხვალ და მეორესთან წახვალ, ფასდაკლებას გიკეთებს ის მეორე და იმ მეორედან მეორე იუსე პირველს უნდა აუბრუნდები, ისიც ფასდაკლებას გიკეთებს უკან მოაუბრუნდება. Ну, როგორც ბანკების შემთხვევაში ხდება კონკურენცია, ანალოგიურათ არის. ბანკებშიც მეტნაკლებად იგივე სიტუაცია ხო? აა მ რა ვიყავ თუ ეს არ არის ეს ეს კონგოს ეს ეს შეთანხმება არ გuliskhoms მაინც და მაინც იმას რომ კომპანიის დირექტორები ყოველი კვირის რაღაცა პარასკევ დღეს საღამოს შედებდიან და მომდენო კვირის ტაქტიკას განიღილავენ საფასო პოლიტიკის კუთხით რისკის ფაქტორების გათვალისწინებით შეიძლება ითქვას რომ არა მასი შეხwebdriver ან რაღაცა ესე თქვა დათქმა არცა საჭირო ერთმანეთის ფასებს უყურებენ და ერთმანეთის ფასებიდან გამომდინარე არცილდებიან ერთმანეთის პოლიტიკას ხო მაგრამ ვიღაცა პირობით ათქლარა თუ რომ რაღაცას პროდუქციას ყიდის და მერვალად გავყიდით, ჩემი რაოდენობა ხო უფრო გაიზარდება და შესაბამისად აი მაგალითად სანამ შემოვიდოდით სტუდიაში, ჩემო კოლეგამ თქვა, რომ ერთ-ერთ კომპანიამ საბითუმო ბაზრ საბითუმო შეສყიდვა მოხდა რაღაც ნივთების და უთხრა, რომ აი ამ ნივთს შენ ვერ გაყიდი, ამაზე ნაკლები ფასנამატით. тина вот в таком случае, машина армоквиди. А, რა მნიშვნელობა აქვს, როგორი შეიძლება დავშოთ, რომ მე რავი ნიფტის შევისყიდე და რატომ დამიწესო შენ ფასი, მე რატომ როგორ გადავყიდი იმას. Аი, ასეთ შემთხვევებზე არის საવારોდო საუბარი, როდესაც არაკეთილსინდისიერ კონკურენციასაა უკრაინაში, თუმცა ესეთი ის, რომ амаზე ძვირი არ დაადო გამიგია, მაგრამ амаზე ნაკლები ფასنماტით არ გაყიდო Нам дулат рагацахи ахליה. კი, არის ესეთი შემთხვევები. ნუ მოხო კონკრეტული მაგალითი. ხა შეიძლება დიდ დიდ კომპანიაზე არ არის საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მსგავსი შემთხვევები არის. ალბათ აონ გაყიდოთ შეხება ამ შემთხვევაში ერთ ერთი რამ შეიძლება იყოს დაუშვათ ხა უცებ რაც მაფიქრდება რომ თვითონაც ყიდი სავარაუდოდ და თვითონ თავისი კლიენტები როარ დაკარგოს სიტყვაზე 10 ლარიანის ყიდის თვითონ 10 ლარად და შეიძლება უუნებნო რომ 11 ზე იყადა გადაყიდო და თავისი კლიენტი არ დაკარგოს. ყოველ შემთხვევაში ითქვა მე ისევ პრემიერ-მინისტრის განცხადებას დააობრუნდები და შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა დაასწოს სტარო სამშობოები დაიწყა და მომავალი კვირიდან ამ სამუშაო ჯგუფებში და საინტერესოა თვითონ ბიზნეს რა დამოკიდებულება ექნება ასეთი ტიპის შეხვედებთან ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ჩვენ ვიცით მხოლოდ დისტრიბუტორთა კავშირის თავჯდომარის მომწოდებები და განცხადებები რომელიც არც უარყოფს როგორც თავიდანვე აღნიშნეს რომ გარკვეული ფასნამატი ხდება გაყიდვა პროდუქციის მაგრამ ეს გამოწეულია მხოლოდ და მხოლოდ ობიექტური პროცესები და არა იმანზე რომ თუ რაიმეს დარეგულირება ქვეყანაში არის საჭირო პირველი საბანკო სექტორი და უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი აი იმ პროცენტების ფარგლებში რაც ქვეყანაში არის სესხებზე აა რომელიმე კომპანიას მოთხოვო შენ ფასი არ მოუმატო რაღაცაზე მეტი მგონია რომ რაღაცაზე გადახტომა და იქიდან პრობლემის მოგვარებას უფრო გავს ვიდრე საფუძვლიდან დაწყება ხო სესხები მაღალია ეგიტორმი ინფლაცია მაღალია შესაბამისად ეროვნული ბანკი ითულებულია რა ინფლაცია დაბალი იყო და დეფლაციაც კი ქონდა მაშინაც იგივე საპროცენტო განაკვეთები იყო და შედარება მეკეთება ხო ეს ხს საკითხია მაგრამ ამ მოცემულობაში რეალობა ასეთია აა ესე იგი а вра ситуація в говкс, რომ ა მ, როდესაც კომპანიას უნდა, პირوبتა თქვათ, აი ბრინჯი კივე, ხო, ვიღაცამ შემოიტანა ბრინჯი და უნდა რომელიმე ქსელურ суперმარკეტში გაყიდოს, რომელიც 1.45 წალი გვაქვს ესეთი ქსელური суперმარკეტები. ეს მაღაზიები როგორც წესი, მინიმუმ 1 თვე და რაღაც სხვა შემთხვევაში 2 და 3 თვეც აა ამ პროდუქციის შემოტანს არაძლევენ თავის ფულს უკან, იმიტომ რომ ჯერ ეს პროდუქტი უნდა გაიყიდოს და რო გაიყიდება, მერე თვითბოლოს რეალიზაციის შემდგომ კი ბატონო მე პირველ თვით თვითბოლოს, მეორე თვითბოლოს ან მესამე თვითბოლოს უხდიან უკან ამ ფულს. ან ჩათვალეთ რომ მე რომ პირობითად 1 მილიონი ლარის ბრინჯი მივიტანო მაღაზიაში, აა ეს 1 მილიონი ლარი მე ჩათვალეთ რომ ჩადებული ინვესტიცია მაქვს, რომელსაც ხოლოდ ერთი თვით უკან ვიღებ, აა ამღებ ერთი თვით უკან შეიძლება ამოვიღო. ა უਾਰੇ შემთხვევაში 2 თვით ან 3 თვით შემდგო, მაგრამ მეორე თuero დადგება, ერთი თuero დამთავრდება. მე უკვე მეორე თვის პარტია მაგ შეტანი, ანუ კიდე 1 მილიონი ლარის ბრინჯი მაგ მისატანი მაღაზიაში, რომ იმისი ესე ვთქვათ გაყიდვა უცხოეთ რეჟიმში გაიწელდეს. ანუ მე უკვე 2 მილიონის მაგ შეტანილი და შეიძლება 1 ლარიც უკან არ კონდეს გამოტანილი თანხა. ანუ ეს ჩათვალეთ, რომ ფული მე საიდანღაც ფული ხონდა მოვიტანო. შეიძლება მე ეს ფული სულ არ კონდეს, მე საიდანღაც უნდა ვისესხო ეს ფული, როგორ წესი ეს ბანკია. ჩვენ შემთხვევაში სხვა ესე ვთქვათ ფულის მოძიების წારો პრინციპში არ გვაქვს. ბანკი დაუნდა ვისესხო ფული, რომელიც პლუს 15%-დან შეიძლება 20-სა და 25-ამდე გაზრდეს ამ ფულს. ერთი თვე ან ორი თვე უნდა გავაჩერო ეს ფული, მერე ის მაღაზია, ქსელური სუპერმარკეტი, რომ ჩემ ფულს უკან დამიბრუნებს აქიდან. ანგს თავისი წილი უნდა დაуბნო, მომწოდებელს თავისი უნდა მივცე, ჩემი ხარჯები უნდა გავისტუმრო, გადასახადები გადავიხადო, და კიდე მეც უნდა დამრჩეს რაღაცა და აბა ფასდამატი თუ არ ეკნა ბიზნეს აბა როგორ გამოვა და მათ შორის ერთ-ერთი უმცხვილესი კომპონენტია სწორედ საბანკო სესხის პროცენტია, რომელიც ძალიან ძალიან არის. და რატომ შედაათი 10, 20, 30? ხო, მაგრამ უყურეთ რაღაცა პროდუქტზე. ვერ დააწესებ 10%-იან მოგებას და ვერ იქნება ბიზნესი მოგ يعني пиробит ад შენ თუ სიტყვაზე ვამბობ მე იმას არ ვამბობ ხა არ მინდა მსვენი რომ ისე გამიგოს რომ მომხრევარ ძვირი ღირდეს მაღაზიაში ყველაფერი არა უბრალოდ ხო ანუ თქვენ ამბობთ იმას რომ ყველაფერს აქვს თავისი ობიექტური მიზეზი ხო აი пиробит ад მე თუ მაქვს ლარიანი პროდუქტი და ვიღაცა მეუბნება ლარი და 10 თეთრად გაყიდეს მაღაზიაშიო აი იმ 10 თეთრში მე ვეტევი თუ არა ჩემი ხარჯებით გადასახადებით და ყველაფრით უნდა გავითვალისწინო და შეიძლება ვერ ვეტეოდე შეიძლება 50 თეთრშიც კი ვერ ვეტეოდე იმიტომ რომ ყველა პროდუქტს აქვს თავისი პირობები, აზოგიო პროდუქტს ენახვის პირობები აქვს და სვანაირი პირობები შეიძლება აზოგიო პროდუქტს აუშვათ. აა გაყიდვის სხვადასხვა პერიოდები აქვს, რაღაცა უბრალოდ სტრაფად იყიდება და უფრო ნაკლები მარჟა შეიძლება მუშაო, რაღაცა უფრო მე მეინც გონია რომ ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა რომ მაის ბაზარმა უნდა განსაცხოს ეს ყოლა და კონკურენციამ უნდა თუ აი ყველაზე ストორი და არის ამ შემთხვევაში რომ თუ ჩვენ გვინდა რომ პირობითად ბრინჯი ან ზეთი უფრო იაფი ღირდეს, ყველაზე სწორი გზა აქ არის სახელმწიფო პირობით სახელმწიფო ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი არა, მაგრამ ვინმე წარმომადგენელი დაელაპარაკოს სხვადასხვა კომპანიებს, ახალ კომპანიებს, რომ ისინი დაინტერესოს საქართველოს ბაზრით. შეხედეთ, საქართველოში ზეთი იყიდება 100%-იანი ფასნამატით. მოდით, თქვენც გაიყიდეთ. 80%-ად რო გაყიდოთ ფასნა მათი დაკრჩობთ ამდენი ბაზარი არის აი ამ ხელა მოგება დაკრჩობა პირ უერთად 10 მილიონი თვის ბოლოს ანუ ინვესტიციაც როგორც შეიძლება ეს შეფუტო კომპანია ახალი ინვესტიცია მოიძიდეს და არსებულ კომპანიებს გაუჩინონ ისეთი კონკურენტუნარიანი გარემო რომელიც მათ მისცეს კონკურენციასთან მივდივართ კონკურენცია უნდა გაიზარდოს ეს არის ერთადერთი სწორი გზა იმისათვის რომ ფასები დაიწიოს თორე არსებულ ბიზნესს უთხრა რომ შენ არ გაყიდო ამაზე ძვირად შეიძლება ის ბიზნესი საერთოდ ადგეს გავიდეს ქვეყნიდან და საერთოდ იმ პროდუქტის გარშემო და ხო ნიმუშებს რა გალისული ორი ჯერ უფრო ზירადღე შეგაკეთდება მე კომენტების ფასებიდან დაკავშირებით ეს რეფერატული ფასები რომ დაწესდა ეხა თებერვლიდან და ამუშავდეს ეს схема ეს იყო ストრიガトゥლა ა ამისი პრაქტიკა არსებობს შესაბამისად კი მაგრამ ბრინჯზე ან ზეზეზე ცეპურაზე არცერ ნორმალურად განვითარებულ queiqanashimsc gavsi praktika არ არსებობს შესაბამისად ეხლა მაინც ამაინც ჩვენ არ უნდა გამოვიჩინოთ ამი თავი თუმცა რომც გამოვიჩინოთ ამაშიც არ არის პრობლემა მაგრამ არ არც სწორად არ მიმაჩნია წამალი კიდე სხვა განზომილება და სხვა რამ არის პირო biệtად ბრინჯის შემთხვევაში შეიძლება ბრინჯი ვერ იყიდო მაგრამ სხვა რაღაცა იყიდო ხო იმას ალტერნატივა აქვს წამალს А, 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 तिक არსებობა წამალია ეს მარტივად განახორციელ განხორციელებადია და შესაძლებელია მაგრამ და თანაკაც როგორ არის რომ აქ საკმაოდ ბევრი მოთამაშეა ფასები ვიცით რომ აშკარად ძალიან გაბერილია და არის ამისი შესაძლებლობა თანაც არ არის საუბარი იმაზე რომ ვიღაცას ხვის ქселში ყიდიან შემომტანები თავისი ვექსელში ყიდიან და თავისი ვექსელში შეუძლიათ უფრო დაბალ ფასში გაყიდონ. ეს ხო რეალობაა, მაშიროდესაც სხვა პირობთა სურთათი შემთხვევაში იმპორტიორები ყიდიან ხვის ქსელში, რომელიც თვითონ ის ქსელი უწესებს, თამაშის წესებს და იმ პირობთა 80 თეთრიანი ფასნამატიდან შეიძლება 50 თეთრი ქსელს მიკონდეს. ქართულად კი ახ მასიამობერო კი მაღაზიების შეტანა ასე შემო ძალიან ბევრი ფაქტორია რომელიც ემატება ამას და ამ შემთხვევაში იმ პირველ ართიაკების შემთხვევაში თვითონ არის შاومტანები თვითონ არის გამყიდველები მაშინ როდესაც მეორე შემთხვევაში შاومტანი ერთია შუამავალი შეიძლება მეორე იყოს და გამყიდველი მე სამი იყოს და იმას შემთხვევაში დაავალდებულებ ესე ვთქვათ რომ აუცილებლად ბირინჯის შاومტანი ვინცა იმანვე გაყიდოს там есть в случае есть какие-то спамيرات Ну фактически орничная экономикурис да, гоукс, гоукс, магали инфляция, რომელიც аса თუ ისე, фото дагма валютный трендი აქვს, მაგრამ майнц магалия და აქ მოდმევად გვაქვს ასეთი განცხადებები რომ რუსეთის რუსეთის ფაქტორი კარგად მუშაობს ამ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაში მე გულით სწופი მას რომ მიგრანტების თემა არის აქ აქტუალური და გაგახსენებთ რომ რუსეთის მაღალჩინოსნებთან თქეს რომ თითქოს რაღაც დაგვაყვედრეს რომ აი ჩვენ რა არ ვიყოთ თქვენ ამხელა ეკონომიკურის და არ გვექნებოდა თქვენ საინტერესო საკმო კლევა ჩაატარეთ მე გადავხედე ამას რუსეთის სანქციებ ზე მიერთები სავარაუდო შედეგები ანუ საქართველო ყოფილიყო თანახმა და მიერთებოდა სანქციებს რა შედეგი დადგებოდა და რა თქმა უნდა ამ ხელათსრულებაი მაგარად უარესი სცენარით მივიღებდით 11%-იან თითქმის პროცენტიან ვარდნას ეკონომიკურის დის მიხედვით თუ გნახა მოგიჩნდათ დავიწყოთ რომ რატომ გავაკეთეთ ესკვლევა რომ საქართველოს შიგნით და მის პარლამენტებს გარეთ საკმაოდ ბევრი და ხშირად იყო მოწოდებები რომ რუსეთს დაუწესდეს ორ მხრივ სანქციები ჩვენ რუსეთთან მიმართებაში საერთაშორისო სანქციების გამზარებლები ვართ ფასულსვამ მაგრამ საუბარი იყო რომ ორმხრივ ფორმატში მაგალითად შევწყვიტოთ ვაჭრობა რუსეთთან შეузგდოთ რუსეთს საბანკო ოპერაციების განხორციელება საქართველოსთან და ასე შემდეგ ა შესაბამისად აქედან გამომდინარე ჩვენ სამი მიმართულებით, ფოლადი გზავნილებით, ვაჭრობით და ინვესტიციებით შევეცადე დაგვედგინა თუმცა კიდევ სხვა ფაქტორების არსებობს მაგრამ ამ სამი ფაქტორით დაგვედგინა რა გავლენა ექნებოდა საქართველოს ეკონომიკაზე სანქციების დაწესებას. გამოვიდა რომ ყველაზე თუმ შემდგომაში ახლობი 17%-იან ਵარდნას ექნებოდა საქართველოს ეკონომიკის ადგილი, საშოულო შემთხვევაში 10%-ს და ყველაზე ოპტიმიસ્ટურ შემთხვევაში 4%-იან ਵარდნას ექნებოდა ადგილი საქართველოსთვის 2022 წელს. რა თქმა უნდა, ამ რიცხვებით მე არავის არ მოუწოდებ რო სანქციები ან დავუწესოთ, ან არ დავუწესოთ, ეს არის ინფორმაცია ანალიზისტვის. ა ვიღაცისთვის პირوبتად ეს შეიძლება ძალიანაც მისაღები იყოს იმისთვის რომ რუსეთზე დამოკიდებულება საერთოდ ნულამდე დავიყვანოთ და ახალგვიღirdე სამ ქვეყანასთან შემდგომი თანამშრომლობა ვიღაცისთვის შეიძლება ეს მიუღებელიც იყოს ასეთი სანქციების დაწესება შესაბამისად ეს არის მონაცემები რომელიც ჩვენ შეგვიძლია ინსტრუმენტად გამოვიყენოთ და ხაზს ვვამ რომ არც მოწოდება სანქციების დაწესების და არც სანქციების უარყოფის და მაინც რამდენია წილი დაუშვათ რუსეთის წილი ამ შემთხვევაში ჩვენს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაში ა ამისი კולהვა ესე თალკი არ გაგვიკეთებიანამდე და თუნდაც ჩემი ესეთი შეფასება თუ გ내ბავთ დაახლოებით 2%-ამდე იქნება რუსეთის წილი ქართულ 10%-იან ეკონომიკურ ზრდაში და 8% უფრო ჩვენი დამსახურებაა 8% როგორც იცით ჩვენი დამსახურება რა გავგებით რომ ესე იგი თუ იმას გავითვალისწინებთ რომ საქართველოს ეკონომიკა მზად აღმოჩნდა რომ მიიღო ის ტურისტები, რომლებიც ჩამოვიდნენ არა მარტო რუსეთიდან, არამედ ზოგადად, ხო, ლენდელურსი, უკრაინიდანაც, ხო, ზოგადად, იმიტომ რომ პრეპანდემიულ ცელს ხ्वाჯობეთ. მოლო-ბოლო. აა საქართველოს მზადრო იყო მიეღო ის ინვესტიციები, მათ შორის ყველაზე ნაკლები დოზით რუსეთიდან და დანარჩენი მფლობიოდან მივიღეთ და რეინვესტირება იყო საკმაოდ დიდი მაჩვენებლის. იმგაგებით რომ საქართველოს მზადი იყო გაეტარებინა ის ტურისტები, რომლებიც ჩამოვიდა საქართველოს მიმართულებით. ეს ხო არ იყო რუსეთის დამსახურ, რუსეთმა ხო არ გააჩუქა ის ტურისტები, რომლებიც არ წარმო მაგრამ დღეს გადაეწყო ასე თქვა რომ ხო გადაეწყო, მაგრამ საქართველოს ხო შეიძლება მზად არ ფილიყო ან რაღაცა თავი ვერ მოება ამ ტირტებისთვის. მაგრამ საქართველო იყო მზად, ანუ ეს ჩვენ ეს ყოლაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოს კონდა გარკვეული საгадасахადო მორალური თუგნებავთ თუ იმიჯური თუ ფიზიკური, ინფრასტრუქტურული ასე შემდეგ შესაძლებლობები, რომელთაც მას მისცა უპირატესობა, რომ საქართველოზე აა მომხდარიყო გარკვეული ეკონომიკური აქტივობა. საქართველოსში მომხდარიყო გარკვეული ეკონომიკური აქტივობა. და ეს არის ჩveni უპირატესობა და არა ვიღაცის ნაჩუკარი უპირატესობა. ანუ შესაძლებლობების დერეფანი კარგად გამოვიყენა. შესაძლებლობები, კი ბატონო, ფანჯარა კარგად გამოვიყენა და ხო შეიძლება აღვნიშნო იმას რომ 2023 წლის პირველ კვარტალში, როდესაც რუსეთ-უკრაინის ომი საერთოდ რادارებზეც არ ჩანდა, ხო, იანვარში 18% ანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ჩვენ, თებერვალში სადღაც 15 და მარტში თ უსწორად მახსოვს 14. ხო მაგრამ ეს პანდემიურ პერიოდს იყო შევადგენ მომრესესიდან გამოდიოდით. გასაგებია, მაგრამ ეს ხო 2022 წლის შედეგს გვაძლევს, მე საბოლოო ჯამში მე 12 ვეთეს ყოფთ აა 12-ზე, ანუ 12 თვის ჯამს ყოფ 12-ზე და ვიღებთ საშუალო წლიურს. 18-ს, 15-ს და 14-ს როაიღე პირველი სამი თვის მაჩვენებლს და შემდგომი თვეებიც ასე თუ ისე არიქნებოდა 0 და 1, ხო? აა, ჩვენ ისედაც საკმაოდ მყარი ბაზა გვქონდა იმისთვის, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა გქონოდა 2022 წელს რუსეთ-უკრაინის ომის გარშეშეტს. რა თქმა უნდა, რუსეთ-უკრაინის ომმა გარკვეული პოზიტიური ეფექტიც მოგცა დერეფნის ეს ამ შესაძლებლობის გამოყენების კუთხით, მაგრამ, თუმცა ეკონომიკური ზრდის კუთხით თუ მოგცა გარკვეული შესაძლებლობა, saliran guazarala samageirod inflatsiis kutkhit da is ornishna inflatsia ro guaks tsoro drusat ukrainsomis damsakhureba aro bers chemodiodadze mteli digi produktedebi rom chianurdeboda da shetsanamsdeba da kholo gasdeba motkhnom inflatsiis gasdasat cheuotsqo kheli tavis tavatsesi kholo ani timkhri ekonomikur zrdashi sheidzleba isavisi 2% ani roli itamasha magram inflatsia shia rat uori 30%-იანი ალბათ შეიძლება და უფრო მეტიც როლი ითამაშოს. Ну, ძალიან ესეთი კითხვა, ეხა, ара, დავშოთ პროფესიონალური, მაგრამ მაინც უნდა კითხოთ, რომელი ჯობია მაღალი ეკონომიკური ზრდა თუ а-а, ანუ არჩევანი როი იყოს, მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს და გვაქვს მაღალი ინფლაცია, რომელი ჯობია მაღალი ეკონომიკური ზრდა თუ დაბალი ინფლაცია? ხო. ეს ვიტალი გურ კითხვას ავიტანდები. ეს პასუხი ალბათ ერთ ერთით ვერ იმშელებ. ა თუ ჩვენ ვართ ჩვენ რო ვიყოთ განვითარებული ქვეყანა სიტყვაზე როგორც გერმანია მდგრადი ქვეყანა მაშინ დაბალი ინფლაცია თქო გეტყოდით მაგრამ როდესაც ღარიბი ქვეყანა ვართ ჩვენთვის ეკონომიკური ზრდა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია აა ძინააღდეს შემთხვევაში გვექნება ისე ის დაბალი ხარფასები ეს მაღალი ეკონომიკური ზრდა ჭამს ამ ეს ინფლაცია ჭამს ამ მაღალ ეკონომიკურ ზრდას კი თუმცა უყურეთ ინფლაცია კი ჭამს, მაგრამ ძალიან ად ვერ ჭამს, იმიტომ რომ გაი რაწმუნა კი თუ არ გექნება მაღალი ეკონომიკური ზრდა ფიზიკურად იმის იმის ესე ვთქვათ შიშით რომ ინფლაცია შეგიჭამს, ვერც წინ ვერ წახვალ ანუ ის თუ გაჩერებს რომ მაღალი ინფლაცია შეგიჭამს მაღალ ეკონომიკურ ზრდას. წინ წერ წახვალა. არადა სხვაგზა არც არსებობს. მაღალ ინფლაციას, მაღალ ეკონომიკურ ზრდას ყოველთვის ახლავს მაღალი ინფლაცია. თითქმის გამორიცხულია. მაგრამ ორნიშნა პირობითად ეხა ჩვენ აღნიშნავთ. ეს ორნიშნა, ეს ორნიშნა და ძალიან დიდი დოზი დამკიდებულია სწორედ იმიტომ რომ აა არა იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკაში იყო საბაბი იმისა რომ ორნიშნა ინფლაცია ყופיლიყო. საგარედან იყო არ იყო სახმარისი რაოდენობის პროდუქციის მიწოდება, არ იყო დროული მიწოდება, ანუ საგარეო მიწოდების კუთხით იყო პრობლემა, ანუ მოწოდების კუთხით უბრალოდ კარტოვალ დრო თქვა, მოწოდების კუთხით იყო მთელი რიგი პრობლემები, რამაც განაპირობა ის მაღალი ინფლაცია. და არა იმან რომ ქვეყნის შიგნით იყო სირთულეები ამ კუთხით, მაგრამ რა თქმა უნდა ქვეყნის შიგნითაც შეგვეძლო ჩვენ ეს უფრო უკეთესად გვემართა, იმ შემთხვევაში თუ უფრო მდგრადი ძლიერი ეკონომიკა გვქენებოდა, უფრო მეტი წარმოება გვქენებოდა. ესეც რა თქმა უნდა ну ой в январе, чтобы это всё, конечно, экономикорыс да, их видно. Да, мне отвечаю. А, орнишнаки ара, имаш швишоб შეიძლება минус щит ставить, потому что шаршан январь плюс 18% ян изра да кон. А, хо, саинтересует февралще გამოქვეყდება, ахла янვრის экономикорыс дис параметრები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის და საინტერესო ანალიზისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ შეკითხვებს აუპრობ და პასუხობდა ეკონომისტი ვახტანგ ჯარაია მომავალ ხუთებაში სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრი დაგაბუნდებით. მადლობა.